ქართულ ფემინიზმს აქვს ქართული სახე. ეს არის აბსოლუტურად მორგებული იმ საჭიროებებს, რომლებიც ჰქონდათ იმ პერიოდში საქართველოში მაცხოვრებელ ქალებს. არაქალური საგნები და პროფესიები ხელმისაწვდომი ყოფილიყო გოგონებისთვის. ოღონდ სახელოსნო სკოლის გაკეთება იმიტომ კი არა, რომ მხოლოდ ხელოსნობა და ხელობა ისწავლონ ქალებმა, არამედ გამოიმუშაონ ფული, რომლითაც უკვე ეს სკოლა იარსებებს, ანუ უკვე ქალები მიიღებენ განათლებას. და საუკუნის ბოლოს უკვე შემოდის დღის წესრიგში ეს არის ქალების პოლიტიკური მონაწილეობა. შედეგი, რომელიც პირველი რესპუბლიკის პირობებში დაიდო, 21 პარლამენტარიდან 5 ქალი, ანუ 3% ქალი, ეს უპრეცედენტო შემთხვევა იყო არამარტო ჩვენ სივრცეზე, არამედ ევროპაში. პრობლემები, რომლებსაც წამოჭრიან ქალები, აი თანასწორობის იდეასთან დაკავშირებით, ერთნაირად საჭირო და სასარგებლოა, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალებისთვის და მთლიანად საზოგადოებისთვის.